Arasamtavrobo organizatsiebis koalitsia იძულებით გადაადგილებულ პირკალთა ასოციაციათან ხმობა, ქალთა საინფორმაციო ცენტრი და ქალთა ფონდი სოხუმი, გაეროს ქალთა ორგანიზაციასთან პარტნიორობით ახორციელებს პროექტს „ქალები და ახალგაზრდები ქალების მშვიდობისა და უსაფრთხოების დღის წესრიგის ადგილობრივ დონეზე განხორციელებისთვის“. Proiectis mtavar mizans armuadgens, gairos rezoluții 1325, eronuli samukmedo gegmis lokalizaciis proceshi, kalta monazileobis gazlieba adgilobriv doneze. Mindinare proiectit gansazgrul aktivobebshi, monazileoben devnilebi, 17 samizne municipalitetshi. საქართველოში აპრობირებული ერთი ფანჯრის მეთოდით დღეს შეხვედრა გვაქვს ჩვენს ოფისში. Იმ პრობლემების შესახებ, რომელიც პროექტის UN Women's ფარგლებში ჩატარებული პროექტის ჩატარებული ღონისძიებისა, იმ კვლევებისა, რომლითაც გამოვლინდა პრობლემები დევნილთა დასახლებებში. Პრობლემები რასაკვირველია უამრავია, მაგრამ დღეს გამოყოფილი იქნა განსაკუთრებით მნიშვნელოვანი იმ დასახლებული ობიექტებისთვის, როგორიც არის კოტეჯების დასახლება, რომელიც პირველ წლებში აშენებული იყო როგორც დროებითი საცხოვრისი, მაგრამ შემდგომ რასაკვირველია დღესაც იქ ცხოვრობენ დევნილები. Პრობლემა, უმთავრესი პრობლემა, რაც მათ ჰქონდათ სხვა პრობლემებიც, მაგრამ ის გადაჭრილია ასეთი შეხვედრებით მერიასთან თანამშრომლობით, ქუთაისის მერიასთან, და დღეს გვაქვს საკითხები გამოტანილი იმ გზის მონაკვეთის რეაბილიტაციის შესახებ, რომელიც ძალიან მოკლეა, სულ 260 მეტრია, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია დასახლებისთვის, რადგანაც ქალაქთან მათ ამ გზით უფრო ხელეწიფებად სარგებლობა. Garda amisa GPR-ში არ იძებნება ეს დასახლება, ვინაიდან გადარქმეული იქნა სახელწოდება ძველი და ახალი სახელწოდება ეტყობა, არ არის მიწოდებული შესაბამისი ინფორმაცია და ამიტომ არ იძებნება იგი და ხდის ძალიან ძნელს, განსაკუთრებით ღამის პერიოდში, როცა სასწრაფოა გამოსაძახებელი. Garda amisa ეს გზა მნიშვნელოვანია მოსავლეებისთვის, დედებისთვის და გარდა იმისა 42 ოჯახი ცხოვრობს ამ დასახლებაში და მათ შორის არიან შშმ პირებიც და ამიტომ ამბობ რომ ეს გზა მეტად მნიშვნელოვანია. Არასდროს არ ქონია ისეთი მომენტი, როცა მერია არ წამოსულა ჩვენთან თანამშრომლობაზე, როცა დასაბუთებულად მიგვაქვს რაიმე პრობლემის გადაწყვეტა, ამიტომ ძალიან იმედი მაქვს რომ ეს პრობლემაც გადაწყდება. Ადგილებზე შექმნილი ქალთა საინიციატივო ჯგუფების მიერ იდენტიფიცირებული იქნა ყველაზე მწვავე და აქტუალური პრობლემები, რომელიც არღვევს იძულებით გადაადგილებულ პირ ქალთა და გოგონათა უსაფრთხოების ნორმებს, რაც ეწინააღმდეგება რეზოლუცია 1325-ის ძირითად პრინციპებს. Și proiectul ფარგლებში გაკეთდა დევნილთა საჭიროებების კვლევა და ყველაზე მთავარი საჭიროება და პრობლემა ჩვენი დასახლებისთვის კოტეჯი 2-ისთვის, რომელიც მდებარეობს ყოფილი ზურაბ ჭავჭავაძის ქუჩაზე, დღეისათვის ეს ქუჩა არის გვაბის კირიას სახელობის და გვაქვს ყველაზე მთავარი გამოკვეთილი პრობლემა ორეხელაშვილის ქუჩიდან ყველაზე მოკლე შემოსასვლელი გზა ჩვენი დასახლებისკენ, რომელიც არის 260 მეტრი დაახლოებით და ჩვენთვის არის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი, იმიტომაც რომ ყველაზე მოკლე გასასვლელი გზა არის ცენტრალური და ქალაქის მთავარი უბნისკენ, სადგურისკენ და ბაზრობებისკენ და თან სკოლებიც არის მიმართულებით და მოძრაობს ძალიან ბევრი მოსწავლე, რომელსაც უჭირს ამ უწესრიგებელ გზაზე სიარული, მოძრაობს ძალიან ბევრი პენსიონერი ჩვენი დასახლებიდან და ჩვენი დასახლების იქი ძალიან ბევრი
Zurab Chavadzis, Bukias, Kuchista, Idev Sua, Damian, Ebis, Dadian, Davi Sargevlu, Nadganet, Olaze Moklexari, da, Chuentui, Sesaris, Nomer, Irveli, problema, da, Imedigvak, Rom, Pondis, Ohumism, Hardach, Erida, Municipalitatis, Mesfeurebis, Etilinebit, Kadets, Adeba, Es, Sakmeda, Mogwardeba, Chuen Ocitali, Akshorobda, Es, Sakitri, Dremde, Mokweba, Gata Ucerela, da, imedia, Es, Mogwardeba, Ola Stanat Gomit. Shedga Shehwedra, Demilevsa, da, Adgilobit, Vartoloba, Shoris, Sadet, Skanhilulikna, Swadaswa, probleme, bi, Asevikna, Chatare, Mulika, Mokitwa, Chasahle, Bepsi, Sheir, Charam, Denime, Problema, Sania, Remisa, Sulelixa, Am probleme, bi, Shesaheb, Mokta, Shedga Saubari, Adgilobit, Vartoloba, Shoris. Ajută să încetăm grupul organizat, dar pondii s-au comis dacmare bit. Moștea șehodat, scădu băsmenul spălat, dismerist armumat gândită. Nerti pânjuris principiul, s-a dat scânghelul încălzit probleme bii, probleme bii ușorat că mai cuvânt angetele bii procesi. Să încetăm grupul scădu bii, gata scădele bii, cu un David scăt pirul rigși. În probleme s-a dat angetele barat actualuriari, s-am sezonat mi marte băși. Este gata xulis problema, dar gândat să suimi arămenci care tăt suimi să și gândat șoale bre. Igive intensivă, bit dinare, osnale, kishamosla. Acum gamom dinare, ce în zilit adișe, hodramoi, caldam, probleme, scadă toitas, tunca, ganiu, hile, sfa probleme, bit mi vire, tapire, pa mișe, sahe, promam, sucer, bet merie, gamu, examinida, expres, romeli, cei, sauli, da, nișo, problema, zda, moahte, da, mis, localize, bas, așa, vulia, sucă, proiecte, pa capache, s-ar se bobișe, sahe, așa, ne bișe, sahe, da, am avedros. Da, bine, dacă au fost și mai multe lucruri, ar să vă spun proiecte, dar au gătit că mi-a dat surle bizeta psiaris, s-a dat pe psi, s-a dat bavi masalis, m-a dat bavi, da, montaje, pa s-a dat ca și rebit. Natcma, unde am ovelul ăsta, inițiativă, cu pisa, rebit, mi-a dat bavi, pondi s-a comis, da, mare bis, care e rebit, teoriul ăsta, se va practica, practicul ăsta, mi-a dat rebit. Proiect este paraglef și zugdici, calta s-a inițiativă, cu pisa, mir. Განხორციელდა საჭიროებათა კვლევა, სადაც პრიორიტეტულ პრობლემად გამოვლინდა სოფელ ინგერში საბავშვო ბაღების მშენებლობის საკითხი, რომელიც ბოლო 20 წელია აწუხებს საზოგადოების ძალიან დიდ ნაწილს. Აღნიშნულთან დაკავშირებით იქნა გამოკითხული ბენეფიციერები, რომლებმაც ასევე ჩაწერეს პატარა, ისე კი ვიდეო მიმართვები გააკეთეს, ასევე მოხდა ფილმოწერების შეგროვება. შემდგომ ბატონ მამგაძე წერიას, ანუ ზუგდიდის მერის სახელზე შემიტანე განცხადება, თან დაურთეთ ფილმოწერები. Ბატონ მერთან პირადი კომუნიკაცია მქონდა აღნიშნულთან დაკავშირებით, სადაც გაგიარეთ რიგი საკითხები, პრობლემების, ანუ რატომ ვერ შენდება ის ბაღი და მე როგორც ასეთი საქმის კურსში ჩამაყენა ბატონ მამამოკამ, რომ თვითონ მერის წარმომადგენლობა ზუგდიდის მერია ძალიან იყო დაინტერესებული საბავშვო ბაღის მშენებლობით, რა საპირველია, და რომ ასევე შევიტყვე მასთან პირადი კომუნიკაციის შედეგად, შევიტყვე რომ ინფორმაცია ჰქონდათ მიწოდებული განვითარების ფონდის სათვის წერილობით იყო გაგზავნილი. Ჩვენ მონახდინეთ იდენტიფიცირება პრობლემის დემნოთა დასახლებაში, სადაც საკანალიზაციო სისტემა იმყოფება ძალიან სავალალო მდგომარეობაში. შეწუხებულია მოსახლეობა. ამოდის ისეთი წყლები, რომელიც სუნის შემცველია. ამიტომ მიმართეთ სენაკის მერიის ადგილობრივ თვითმმართველობას ამ პრობლემის განხილვის მიზნით. შედგა შეხვედრა. შეხვედრაზე ადგილობრივი თვითმმართველობის კომპეტენტურმა ორგანოებმა წამოაყენეს ის პრობლემა, რომ ეს პრობლემა არის დიდი ხანი ამ დასახლებაში და შეეცდებიან რამდენიმეჯერ ჩვენი პრობლემის მოგვარებას ზემდგომი ორგანოების ჩართულობით.
Identificirebul problemebze reagirebis miznit, Pondi Sohumis mier erti panjris principit, formatidan gamomdinare, randomime municipalitetshi shekhvedra gaimarta. Problemis ganxilvashi chartulebi iqven adgilobrivi municipalitetis merisa da sakrebulos shesabamisi samsakhurebi, temis aktivistebi, sainitsiativo jgupis tsevrebi. Fondul de încredere a săhlebașii cultură humanitarului fondul Sohumis organizat gaimarta Shekhvedra, sadat cuitmartolobit aromadginerebit zvestrebodit arsebuli sakitxi romelzis gaxilvaši miuget monatsleoba iqo fondul de încredere a săhlebașii arsebuli sheneba nagebuebi romelits aris grevadi amortizirebuli da sartxes ukhnis adrilze mosakhleobas gasakutsrebul bavshes aghnishna dakavshirebit cuitmartoloba araertxel mimarta tsentralul khelisuflebas ekonomikis saministros ishedegadats randomime shenobis gadmotseba moxta Să arsebul își înobește zilele de zile gândmătima. Vrem o chestie, dar atunci tăudat și samiinstru gândmătima zile atxadeb zvars. Și asta va mișca de capul de spargere și activă vreun gămăm din are. Ce în tweet partea lui va chartuli vart. Îmi pot credro că de altfel mi-mărta out. Economic samiinstros da am mis gardarul mi-mărta că câte teva. Ce în chartul lui va ichne baro. Da am arătători comunicăție mai mășiro. Ichne dacă care vreodată moxtes să arsebul își înobește gândmătima tweet partea lui baze. Rișe de gândat ce partea lui uzrul copș. Și înobiș gândmătimi. Și am de gucu e dașlas da gât anasda. Săptămâna următoare este normală, încă va da zile, răz dreș, sărutva da zile, de unde măsăcre obaz, da absolut viziare de urte, vîmut conașro, este aici prima măsăgoare belia, da săcirea este săstrapot gătătul nas. Ușed cam nișnelovan își așteaptă, pentru că vom își iniția David, măsăcre obaz a dat gilobrutuit martel obaz șoris, dar mă organat gilobrutuit martel obaz, ce am tăiș nișnelovan, iar is măsăcre obaz acti Europa, iset teme de rătmat a zuhept, movis mine es probleme bi, vise să vom își am săcure bise ceva, că nem tăc miscurși, așteptul să tăc aușire bise imediat, vala peri mă guardeva, vise record măsăcre obaz moit jos. Zgavsi shekhvedrebi khelsuts'qobs identifitsirebuli problemebis mogvarebis gzebis dziebas. Am protsesshi qvela mnishnolovani rgolis chartvasa da rats mtavaria, khalta munatsileobis gadzlierebas adgilobriv doneze.